11 წელი ამ ადამიანმა ამ შემთხვევაში ბიზნეს გულისხმობ ყველაფერი აკეთა რომ ჩაეხშო ჩვენში ყველანაირი აი ეს სიამაყის განცდა რომ აი სახელმწიფო გვაქვს მე მახსოვს მიშას დროს რომ მივდიოდი ევროპაში დასავლეთში აი მიხაროდა რომ აღხსენებდი საქართველოს და მართა ჟღერდა იცით აი მართა ხა ეს არის ლიტონის სიტყვები რომ მე ხშირად გავდიოდი იმ პერიოდში განსაკუთრებით და ნუ თავსავთ ეს იყო ნამდვილად ასე საქართველოს იყო მართლა შუქურა მართლა და ეს მე ამაყი ვიყავი ამით ეს პატარა ქვეყანა როგორ იქცა მართა ყოველასთვის სამაგალითოდ აღმოსავლეთ ევროპის მართა მანათობელ ვარსკვლავად პირდაპირ შეიძლება თქვა ეს მართლა მასე იყო და ეხლა რაც არ უნდა ბევრი ლაპარაკო ქევცებმა და ამ საბნელეთის მოციქულებმა ამ შოქს რომელიც მაშინ ერთო ვერ ჩააქრობ. ეხლა მე უყურებ ხა აქ დღეს რომ ლაპარაკობთ, აი მითუმეტეს აი ხალბატონ ელიზავეტერჩე, აი ტრაგიკულობა კიდევ უფრო ვიგრძენი ჩვენი გარედან დანახული, იცით? აი ხო ეხლა გიორგის უსმენ და თანაგზობის ეგზობი თავისო რომ ვერ წარმოედგენ შემოგიო. მაგრამ აი ხა მისგან დავინახე რა ტრაგიკულ და მძიმე სიტუაციაა. ხო, სხვათა შორის მეც მინდოდა მეკითხა სანქციებზე, მაკფოლის მიერ დასანქცირებულ ბიზნა ივანიშვილის გარემოცვაზე, მაგრამ ამ ადამიანმა იმდენად კაფიო და რამდენჯერმე გაიმეორა რომ საერთაშორისო ზეწოლის თუნდაც უკრაინის ხელისუფლების ზეწოლის მიღმა არსებობს ყველაზე მთავარი ეს არის ხალხის ძალა და აი ეს ძალა უნდა აი ხალხის ძალა ახსენეთ ხო და ხალხის ძალა წაეთ მინდა ნამდვილი ძალა ნამდვილი ძალა აი ხალხის ძალა ხა წარმოგიდგენთ რა საკეთებს ეს ხალხის ძალა ეს მართლაც აი წარმოუდგენელი არსებები რომლებიც ასრულებენ უბნელეს საქმეს პირდაპირ შემიძლია თქვა ეს არის ლატენტურად ისინი ამბობენ რომ რა თქმა შენი რა თიცია რომ ძალიან ძიმეთ არის მიხეილ სააკაშვილი ძალიან ძიმეთ არის ამიტომ წინასწარ დადეს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით თუ ის მოკვდება ამერიკამ ხო პრაქტიკულად თელი სცენარი და პირდაპირ დადო იმიტომ მაგ ჩვენი რა თიციან აი ეს გლაბუცა ღლიცინი რომელსაც დღეს ამ არევაძეც კვარზე ანიშანდობლივი ამ შემთხვევაში კვარს არ ვეღებ მშვენიერი გვარი ამ აი რა ცუდად იყენებს ამას ადამიანი რომ ეღლიცინება თქვა იგივე რა ვიცი ალბათ მარი ამ სად რაღაცა ეს ყველაფერი ჩემთვის ეს არის იმიტომ რომ ძალიან სერიოზულად უყურებენ უბრალოდ გადა ყავთ ეს ყველაფერი ღლიცინის ფორმაში, თორე შენ რა თიცია რომ მიხეილ სააკაშვილი ესენი არს უნიათოებ და შტერები არ არიან. ესენი კარგად დაქსლებული გაიძვერები გახლავან, რომელთაც შენ რა თავს გააზრებული, ისინი კლავენ პირდაპირ გაგებით მიხეილ სააკაშვილს და უნდა ჩააბარონ პატაკი თავიანთ შებს. აურაც ხელი მრჩევლები ეყოლება დარწმუნებული, ასე იერარქიულად ჩალაგებული ესე, ჩამდგრებული FSB-ს სხვადასხვა რანგის აგენტურები და მრჩევლების წელი ორიენტელი იქნება, რომ რა ფორმი და რა სახით. ეს ამაში ისინი საოცრად გამოცდილები არა, მე საერთოდ არ მეპარება, მაგრამ შეჭვი და ამას ახორციელებენ კიდევაც. წარმოგიდგენიათო, რომ მართლაც ასე ძიმეთ არ იყოს მიხეილ სააკაშვილი, ბუნებრივია, რომ ეს ეგრეთ წოდებული ხალხის ძალა არ გამოვიდოდა, არ დაიწყებდა ამ ერთის შეხედვით სისულელის კმას, მაგრამ თუ კარგად დააგვირდებით ამას სისულელის ნასახი არ არის. ყველაფერი გააზრებულია, ყველაფერი გათვლილი აქვს, იმიტომ რომ სწორედ თქვა ბატონმა გიორგიმ, როცა თქვა რომ რაციონალური კაცი უნდა იყოს ისათავეში, ვინც არის, იმიტომ ამდენ ფულს ვერ დააგროვებდა და ვერ შეინარჩუნებდა ბოლოს ქვეყანამ დაითრია, ხო? ვეთანხმები აბსოლუტურად, მისი რაციონალიზმი ის არის, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება ფულთან ერთად. შეიძლება ფული არ გქონდეს, მაგრამ ძალაუფლება მქონდეს. არა, ფული ყოველთვის ექნება. მე საერთოდ მგონია, რომ საერთოდ დანიშნული მილიარდერია. ძალაუფლების შესანარჩუნებლად ბატონკია ბიზნა ივანიშვილის ინტერესში ახლა შედის, რომ მიხეილ სააკაშვილი გადარჩეს თუ ბიზნა ივანიშვილი თუ აი თუ აქეთ მივდივართ და თქვათ აი ამაზე ვსაუბრობთ ხო რომ რა არის ახლა აი ეს რაც ხალხი ძალამ თქვა ეს ნიშანი იმისა რომ იგი ემზადება რომ იმ შემთხვევაში თუ უარესი სცენარი უარესი სცენარი და რეალურად მან დადგა აქამდე მიდის და ვინ აი ამერიკა მისმა პატრონებმა თან სიტყვა პატრონებმა აი ეგ არის გამაუგრებელი როგორი შეურაცხყოფელი და სამიზნე ლაპარაკობ მე სამი პრეზიდენტი რომელიც მართა პრეზიდენტი იყო მართა დანიშნული პრეზიდენტი იყო რომ სალომესავით ან იგივე თქვა ხა კი დღეს ძალიან დიდი სიმპათიით ვარ გიორგის მიმართ მარგელაშვილის მაგრამ რასაც ნეტავ ასე ელაპარაკა მაშინ როგორ დღეს ლაპარაკობს ხო ნეტავ მაშინ ყოფილიყო ასეთი როგორ დღეს არის და მივესალმები მის ამ ტრანსფორმაციას თუ მეტამორფოზას მაგრამ მაშინ ყოფილიყო მაშინ გაეხსნა კაცო ის დოკუმენტები თავისი რომ უნდა საიდუმლო გრიფით საიდუმლო უნდა მოეხსნა მოეხსნა და ნახავდეს პიჯაკების საქმეში შეკერილია ხო რეალურად რატო არ მოხსნა კაცო გიორგის ხაშურის ამას პირშიც მაქვს ეს ნათქვამი კიდევ აუმეორებ აგე საჯაროდ მეუბნები თუ მუსმენს ამას იმიტომ რომ დღეს მესმის, მაგრამ ეს ხო მართლა პრეზიდენტი იყო, კაც. ეს ხო არისო რაღაცა, ხო? და მასზე ლაპარაკობ თუ მისი პატრონები. მართლა თვითონ არის მართლა პატრონიანი ხალხი ბჭყალებში თქო. ხო, ნუ პატრონებს თვითონ არის. თვითონ ვერ წარმოუდგენია თუ შეიძლება ვიღაცა იყოს. მართლა ყმები და მართლა პატრონ ყმული ურთიერთობა რეალურად, ხო? პირდაპირ გაგებით თავისი რუსი ბატონის მართლა ასე რეალურად ამზადებენ ამას.